Zurab Azmai Parashuma sportisa da axalgazrdobis sakmeta ministris pirveli moadgilis tanamdeboba datova, mas shemdeg rats Zurab Azmai Parashuli Evropis saჭადრაკო კავშირის პრეზიდენტად დაინიშნა, ასევე 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობას იკავებს, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში დროის უქონლობის გამო მუშაობას ვერ მოახერხებს. მისი ადგილი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილემ აკაკი ლოდიამ დაიკავა. სამინისტროდან წასვლა არ ნიშნავს ჩემი სპორტიდან წასვლას. მე გავაკეთებ ასე ვთქვათ იმ საქმეს, რომელიც წამოწყებულია სამინისტროსთან ერთად, ჩვენ მოვიპოვეთ საჭადრაკო ოლიმპიადა 2018 წელს ჩასტარებელი, ასევე 2017 წელს მსოფლიო თასი. ეს ძალიან საპასუხო შეჯიბრებებია. ჩვენ მუშაობა დავიწყეთ ერთად, ჩვენ თანამოაზრეები ვართ და რა თქმა უნდა ის გაწეული სამუშაო, რომელიც ჩვენ გავწიეთ ამ წლების განმავლობაში, ძალიან იყო დატვირთული, ძალიან იყო მნიშვნელოვანი.